2013 წლის 25 ნოემბერს ქვემო ქართლში მარნეულის მუნიციპალიტეტში გაიმართა სამუშაო შეხვედრა ერთი ფანჯრის პრინციპით. შეხვედრის მიზანი იყო მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელში მცხოვრები მოსახლეობის განსაკუთრებით კი ეროვნული უმცირესობების წარმომადგენელთა მწვავე პრობლემების გადაწყვეტა. საკონსულტაციო შეხვედრას ესწრებოდნენ ადგილობრივი მუნიციპალიტეტისა და სოციალური მომსახურების სააგენტოს, ასევე რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს წარმომადგენლები და ბენეფიციარები, რომლებიც თავად წარადგენდნენ პრობლემურ საკითხებს. განვიხილოთ სულ 7 ესეთ პრობლემას, შესაბამისად იქნება ეს ინდივიდუალური პრობლემები. და ვფიქრობთ, რომ ამ შეხვედრის ფარგლებში შესაძლებელი იქნება ამ პრობლემების გადაჭერს ხელშეწყობა სხვადასხვა სტრუქტურების მონაწილეობით. დღევანდელ შეხვედრას დაესწრებიან როგორც გამგეობისა და საკრებულოს წარმომადგენლები, ასევე ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაცია, ასევე გაეროს ქალთა ორგანიზაცია, სოციალური მომსახურების სააგენტო. არა მხოლოდ მოვისმენთ ამ შემთხვევაში პრობლემებს, არამედ ვეცდებით, რომ დავსახოთ კონკრეტული გზები, როგორ უნდა გადაიჭრას ეს პრობლემები. ვინაიდან იქნებიან შესაბამისი უწყებები წარმოდგენილები ამ შეხვედრაზე უკვე გამარტივდება, რადგან ისინი თვითონ შემოგთავაზებენ, რა უნდა გააკეთოს ამ ადამიანმა, ვის უნდა მიმართოს და შესაძლოა საერთოდ ადგილზე მოხდეს აღნიშნული პრობლემის გადაჭრა. განხილულ იქნა 7 შემთხვევა. მათ შორის ყველაზე მტკივნეული მოსახლეობის ჯანდაცვისა და სოციალური უზრუნველყოფის საკითხი იყო. შეხვედრაზე გადაწყდა, რომ პრობლემა უახლოეს მომავალში მოგვარდება მოსახლეობისა და შესაბამისი სამინისტროების ერთობლივი ძალისხმევით. შეხვედრას ფასილიტაცია გაუწია ალექსანდრე რუსეცკიმ. მან შესთავაზა მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელს მერაბ თოფჩიშვილს, რომ დაინტერესების შემთხვევაში კონსულტაციას გაუწევს მათ თუ როგორ დაგეგმონ და განახორციელონ ცვლილებები სწორად. მან ასევე წამოჭრა საზოგადოებასთან ურთიერთობის საკითხი, რადგან მნიშვნელოვანია მოსახლეობა მეტად იყოს ინფორმირებული მათი მომსახურების შესახებ. საერთაშორისო ორგანიზაციების, ადგილობრივი ხელისუფლების, სამოქალაქო საზოგადოების თანამშრომლობა და მოქალაქეების მონაწილეობა. ეს თავარი, იმიტომ რომ აქ განსაკუთრებული რეგიონი არის, კომუნიკაცია გართულებული არის. ყველაზე დიდი ბარიერი ენის ბარიერი არის. შესაბამისად, რაც კარგი კეთდება, იმის შესახებაც არ არის ინფორმირებული მოსახლეობა. ეს დაკავშირებული არის ინსტიტუციონალურ პრობლემებთან, ის რომ საზოგადოებრივი ურთიერთობის სამსახურავი პრაქტიკულად ადგილობრივი ხელისუფლების სისტემებში და მანამდე არ არის განსხვავებული, არ მუშაობს. და გარდა ამისა, შესაბამისი სხვა ინსტიტუციებიც უნდა არსებობდეს. საერთაშორისო არასაბიუჯეტო რესურსების და სახსების მოზიდვისათვის არის აქ როგორც ოპერატიული, ტაქტიკური, სტრატეგიული ამოცანები, პრობლემები და ისახა კონკრეტული გეგმა, იმედია რომ ეს გეგმა მომავალში სტრატეგიული განვითარების გეგმაში შევა. ზოგიერთი შემთხვევა კომპლექსურ მიდგომას საჭიროებდა და მისი მოგვარება რამდენიმე უწყების კომპეტენციის ფარგლებშია შესაძლებელი. ბენეფიციარებმა მიიღეს ინდივიდუალური კონსულტაცია იმის შესახებ, თუ რომელ სამინისტროს ან მომსახურებას უნდა მიმართონ პრობლემის მოსაგვარებლად.